დღეს ასე დაიჭირის კევარი. ესეთი უსამართლობა საქართველოში არ ყოფილა. ამომწყვიტა დედა სააკაშვილი და მერაბიშვილი სოვანმა დედა. ჩემი ცვილი დედა, რისთვის დამიხრიტეს მითხარით დედა? ხელნაწეული კედელზე მიყენებული შვილები დედა. 16 ტყვიით დედა გაგანადგურეს დედა, ამომწყვიტეს დედა. ესეთი უსამართლობა საქართველოში არ ყოფილა. აწამეს სადისტურად. თავი ოთხად ქონდა გაგლეჯილი, ხელი გამოღობული ქონდა, გახსნა ქონდა მკვდარს დაწყებული, გახსნა. საქართველოში არ ყოფილა. მიწამეს 14 ჭრილობა მიაყენეს და მოკვლა არ გვინდოდაო. 14 ჭრილობას კაცს რო აყენებ შეიძლება იქ თქვა რომ მოკვლა არ მინდოდაო. ყველაზე ბედნიერი რო ვიყავი მაშინ მომკლეს მე მაშინ. ესეთი უსამართლობა საქართველოში არ ყოფილა. ამბები 53 კამერა. დავიდოვი ამას დავიდოვი. აფრაშიძე ბადრი 52. საქართველოში არ ყოფილა. გაანადგურეს სულხანი იმ 11 თვის განმავლობაში რომ მკურნალობა ჩაეტარებინათ. იქნებ ჩემი შვილი ცოცხალი იქნებოდა რა. ოი, ერთო ჩემო. ესეთი უსამართლობა საქართველოში არ ყოფილა. უდანაშაულო ჩემი შვილი, სრულიად უდანაშაულო. დაიბარეს დათბირზე მამაშვილი ქუთაისში, მამას ხელიდან წაართვეს შვილი, საღამოსვე ჩაიყვანეს ბათუმში, აიყვანეს გემზე, დახვრიტეს, ზღვაში ჩააგდეს. ზღვის ცხოველების ლუყმა გამიხადეს, გვამიც არ მაღივსეს დასამარხვად. ესეთი უსამართლობა საქართველოში არ ყოფილა.